ესეთი ბნელი ოთახი იყო, კარგად მახსოვს, ისეთი რაღაცნაირი ბნელი ოთახი იყო და ფაილები, ესეთი ამდაგვარი ფაილები, ესე ამობრუნებულები ელაგათ მაგიდაზე. და შენო, ნუ კარგად უნდა დაფიქრდეო, რომ შენო მარტო ცოლი კი არა, დედა ხარო და ორი შვილი გარეთო, გელოდება არც რო იციან სადა ხარო. შენო შვილები რომ მყავსო, ამ შვილებთანო ალბათო ძალიან გენატრებაო, ჩახუტეო, ნუ მოკლედ საუბარი მიდიოდა იმაზე, როგორ მენატრებოდა შვილები და როგორი დედა და მეუღლე ვიყავი. შენო ბიჭიც ყავსო, გოგოც ყავსო. ეხლა აი ამის ქვეშო, ჩვენო რაცა გვაქვს დაბეჭდილიო ესო. შენო ამასო რო ნახავო და შენი შვილები ნახავენო და არა მარტო შვილებიო. არც მათ მოუნდებათო, რომ შენ მათი დედა გერქვასო და შენც ვერ გაეგარები მათ სირცხვილით. შენო იცი რა უნდა გააკეთო, აი ახლა უფურცელზეო. აი ესეთი რვეულის ფურცელზე იყო რაღაც ხელდანწერი. აი ამ ფურცელზეო რაც წერიაო, უნდა დაიზეპირო და აუცილებლად უნდა ისაუბრო კამერასთან ამაზეო.